ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა გადაწყვიტეს, რომ დიუშენის დაავადებული ბავშვებისთვის კამპანია დაეწყოთ და მათი ჯანმრთელობისთვის, მათი წამლებისთვის, რომელსაც ხელისუფლება არაფრად არ აგდებს და თითქოს და ისინი აი ამ წამლით უფრო დაზარალდებიან, მათ გაეკეთებინათ სახელმწიფოს გასაკეთებელი საქმე და ამ შესანიშნავ კამპანიაში ჩართეს აბსოლუტურად მთელი ქვეყანა. მათ ანგარიშზე თითქმის 9 მილიონი ლარია და ეს ყველაფერი შეძლეს 2 დღეში. ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც წლებია ხელისუფლების მხრიდან მრავალ რეპრესიებს გადიან. დაჯარიმებები, დაჭერები, დაშინება, ცემა და სხვადასხვა მექანიზმებით ცდილობენ ამ ადამიანების განადგურებას. ესენი არიან სტუდენტები, რომლებიც მართლაც ამ ქვეყნის ნათელ მომავალს წარმოადგენენ და აგერ ფაქტის სახეზია, რომ მათ რა აღარ აკადრეს, როგორ აღარ სცადეს მათი რეპუტაციის შელახვა. 20, 22, 23 წლის გოგოების და ბიჭების განადგურება, მორალურად, ფიზიკურად და მათი თავისუფლების აღკვეთითაც კი. ისინი ციხეშიც არიან. და ამ ადამიანებმა, რომლებიც ხელისუფლების მხრიდან, პროპაგანდისტების მხრიდან იყვნენ მრავალჯერ დევნილნი, მრავალჯერ გაკიცხულნი და შერაცხულნი როგორც უცხოეთის აგენტები, დღეს ჩვენს ქვეყანაში აკეთებენ ხელისუფლების გასაკეთებელ საქმეს, რომელიც ხელისუფლებაც წინასაარჩევნოდ პირდება ხოლმე ამ მომრჩეველს და მათ შორის აი ამ ბავშვების მშობლებს პირდებოდა, რომ ამ ქვეყანაში აბსოლუტურად ყველას გვერდში დაუდგებოდნენ და სახელმწიფო იქნებოდა გარანტი იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში ოჯახები და იქ მცხოვრები ბავშვები იცხოვრებდნენ ღირსეულად. ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ქვეყანაში ამავე საზოგადოების მიერ არჩეული ხელისუფლება არასრულებს მათზე დაკისრებულ მოვალეობას და მათი უფლებამოსილების შესრულება უწევს იმ ხალხს, რომლებიც მრავალჯერ იყვნენ უკვე დაჩაგრულები აი ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების პირობებში. ასევე მეორე საკითხი არის ის, რომ თუ კი ამ ახალგაზრდებმა მაქსიმუმ 25 წლის გოგო-ბიჭები არიან, თუ შეძლეს ის, რომ 2 დღის განმავლობაში 9 მილიონ ლარამდე მეტი შეაგროვეს, ასევე მთლიანად მთელი ქვეყნის გაერთიანება შეძლეს და ასევე ბიზნესის, რომლებიც უკვე აქტიურად ჩაერთნენ ამ შესანიშნავ კამპანიაში, როგორ ვერ მოახერხეს მილიონერმა დეპუტატებმა, რომლებიც ქართულ ოცნებას წარმოადგენენ არალეგიტიმურ პარლამენტში და სადაც 30 დეპუტატი არის ოფიციალურად მილიონერი და მათი მილიონები 100 მილიონსაც კი იცდება. აი ასეთი ადამიანები არიან ქართული ოცნების რიგებში, რომლებსაც კაპიკი არ გაუღიათ, ასევე არც კი უფიქრიათ იმაზე, რომ თავად ყოფილიყვნენ აი ამ კამპანიის ნაწილი და არა ეს ახალგაზრდები, რომლებმაც დამოუკიდებლად გადაწყვიტეს, რომ დაეხმარონ ამ ადამიანებს. ეს ადამიანები სხვათა შორის გურიის სტიქიის დროსაც იქ იყვნენ და ეხმარებოდნენ გურულებს, რომლებიც ხელისუფლება მაშინაც დაივიწყა. არ შეიძინა საჭირო ტექნიკა, რომელიც თითოეულობის დროს არის შესაძლებელი, რომ გამოიყენონ სტიქიურ ადგილებში. ხელისუფლების რიგებში არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ მილიონები და მილიარდები. ბიძინა ივანიშვილს კაპიკი არ ჩაუდია არასდროს გაჭირვებული და აი ესეთი გასაცოდავებული ადამიანების ჯანმრთელობის გამოსასწორებლად. კახა კალაძე, რომელიც არის ასევე მილიონერი, ვიქტორ სანიკიძე, ლევან კობიაშვილი, მიხეილ ყაველაშვილი, ხინჩაგაშვილი, ტალახაძე, პეტრიაშვილი, ეს რაც შეეხება სპორტსმენებს და მათ გარდა კიდევ ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებსაც ბიზნესი აქვთ ამ ქვეყანაში, ასევე ჩვენი ქვეყნის რესურსებს იტაცებენ და იქიდან რა თქმა უნდა მათი კეთილდღეობისთვის ფულს და სხვა რაღაც მატერიალურ სიმდიდრეებს გამოადნობენ ხოლმე. აი ასეთ პირობებში ამ უნივერსიტეტის სტუდენტებმა, რომელი უნივერსიტეტსაც გაუქმება ემუქრება ირაკლი კობახიძის პირობებში, აჯობა მთლიანად ქართულ ოცნებას და თუნდაც ოპოზიციურ პარტიებს. ამ ადამიანებმა თავიანთი სამოქალაქო პასუხისმგებლობა, ეროვნული თვითშეგნება უმაღლეს დონეზე აიყვანეს და აჩვენეს მთლიანად მთელს ქვეყანას, რომ ახალგაზრდობა ამ ქვეყანაში აუცილებლად იქნება მთავარი ხმა, მთავარი თქმელი იმ პრობლემებისა და რა თქმა უნდა მომგვარებელიც. მხოლოდ ის არ არის, რომ ადამიანები საუბრობენ პრობლემებზე, ამ საზოგადოებას, ამ ახალგაზრდობას შეუძლია პრობლემები მოაგვაროს და წინათაობებისგან განსხვავებით, მხოლოდ არ იყვნენ მოჩხუბარნი, არ იყვნენ ომის გამჩაღებლები, არ იყვნენ ერთმანეთში დაპირისპირების ინიციატორნი, უბრალოდ ჩვენი თაობა, ახალი თაობა არის მართლაც შესანიშნავი და ისინი ყოველთვის დგანან იქ, სადაც ჩვენს ქვეყანას ჭირდება.